ყველას მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. მე ვარ ნინი და დღეს მე და თქვენ გვაქვს გასინჯვა, როგორც იქნა მახეევის პროდუქციის. აქ მაქვს ხაჭო, იმისთვის რომ ეს დოპინგები მოასხა. თქვენ მითხარით რომ ნინიო შენ გასინჯო და თქვი მოგეწონება თუ არაო და დაშა ანუ სხვადასხვა საჭმელთან ჩვენ თვითონ გამოვიტანთ გადაწყვეტილებას. გამოვიტანთ დასკვნას. ჩვენთან ასე რომ მოდი გავსინჯოთ, ასევე მაქვს წყალი იმისთვის, რომ გემოები ჩავწმინდოთ, ასე ვთქვათ. ჯინჯერი ვით, აი სუშის რომ ჯინჯერი მოყვახავ. წადით. რაღაც პატარა მწერები არიან. მოკლედ, პირველ რიგში გავსინჯოთ. აი ეს ქავსენი, ერთი კოვზი გავსინჯე. ტოპინგი რძიანი კაკაო, ასე ქვია. შეიცავს შაქარს, გლუკოზის სიროფი, შესქელებული რძე შაქრით. შაქარის ასმელი წყალი, კაკაოს ფხვნილი და ასე შემდეგ. გაჩვენებთ ახლა. აი ესე გამოიყურება. ფერი. თემრიელია. ერთ მნიშვნელოვნად. რადგან უკვე გასინჯული მაქვს ესე პირდაპირ, იმიტომ ამბობ. გავსინჯე ზუსტად ხაჭოსთან. გონით მა უნდა შემეკრა, ხო? ესე იგი, აქვს შოკოლადის ტოპინგის გემო. და ასევე აქვს შესქელებული რძის მოხარშული, შესქელებული რძის გემო. ოღონდ უფრო ხელი კონსისტენცია აქვს, ვიდრე შესქელებულ რძეს. გემრიელია, უხდება. შესქელებული რძე ცოტა გათხოვა, კაკაო დაამატო. დაახლოებით ეგეთი გემოა. ასე არ ვიცი, სიმართლე გითხრათ. ცუდი არ არის. შემდეგ მოდი გავსინჯოთ კარამელის. ეს არ გამიხსნია. ტოპინგი რბილი კარამელი. გლუკოზის სიროფი, შაქრით, შესქელებული მოუხდელი რძე. კაი, ნახოთ. ამელს გავსარ. ჯერ ცალკე მინდა რომ გავსინჯო. ვაუ. ვაუ. ვაუ, ეს ამაგარია. ეს ამაგარია. სუპერ, 10-დან 10-ია. ძალიან მომეწონა ეს. ეს ისე ვერ მომეწონა, ეს 8 არის, ეს 10-ია. ეხა. მოდი გავსინჯოთ მარმელადი. მე ატომაც მეგონა რომ ესეთი დოლკები იქნებოდა, მაგრამ რგვალია და საკმაოდ საყვარელი ახატია. ციტრუსების მიქსიო. ორი საყვარელი გემო. სავარაუდოდ პორტოხალი და ლიმონი უნდა იყოს. ნახოთ. შეფუტვა საყვარელია. რამდენი გრამია ნეტა? ორასორმოცდათი გრამი. საკარგი სუნი აქვს ციტრუსების. ნახეთ. გამოიყურება. აი ესე. და აი ესე. მოდი აბა ჩერლი მის გავსინჯოთ. მე მიყვარს ლიმნის მარმელადი, შვენიერია. პორტოხალი კიდე უკეთესია. დიდებულია ჩაი უნდა. კაია. ეხლა მოდი გავსინჯოთ ჟოლოს ჯემი. ჟოლოს ძალიან მიყვარს. ჟოლოს ჯემზეც გიჟდები და მე თვითონაც ვაკეთებ. ნახოთ.
გრძელი. ვაუ. ვაუ. მართლა ვაუ, აბსოლუტურად არ ვამეტებ. მართლა ვაუ. სახში მომზადებული ჟოლოს კომფიტურის გემო აქვს. უსუპერესია. მართლა. მოდი ახლა მარწყვი გავსინჯო. საერთოდ მე ჟოლოს ჯემი უფრო მომწონს ვიდრე მარწყვის. აბა ნახოთ აქ როგორ არის. სახში მომზადებულიც კი. ესეც ჟელესებული მასაა კომფიტურივით. ძალიან გემრიელია. ოღონდ ეს ჯობია. როგორია იცით? აი აქ შეგრძნება არის რომ მარწყვის მურაბის წვენი დააჟელევეს. აქედან ნაყოფებიც კარგად იგრძნობა. ამიტომ ის და ეს კიდე უფრო ბევრად ტკბილია. მე კიდე მომჟავო გემოები მიყვარს. თუ თქვენ ტკბილი გიყვარს, შეიძლება ეს უფრო მოგეწონათ. მოგეთ ეს ათია, ეს რვა. ხო. ეხა. აკვაკ. ჯემიო. აა, მე მგონა მურაბა იყო. ალუბლის ჯემი. სიმართლე გითხრათ, ალუბლის ჯემი არასდროს არ მიჭამია. მიჭამია ალუბლის მურაბა. რაღაცა თავზე რაღაც მაფერცხავს. მაგრამ ნიჩო. მენანება ეხა ზაფხულში ამის გახსნა. ეგეთი რაღაცები უფრო ზამთარში მიყვარს, მაგრამ შედა გავსი. იმ პირობით არის გამოგზავნილი, რომ უნდა გავსი, ასე რომ ხსნით. აჰა, მურაბასავით არის. ნახეთ. დავთ. მურაბაკია, ჯემი, ჯემი, იმიტომ რომ დაჟელებულია. ვაუ. კურკა გაცილია ხვაფშე. აი ასე შეფუთვაში. მე მქონდა ნაყიდი ამათი ჟოლო. და ასე რომ ეს მაყვალი. ეს მე ტიკათ ვიყენებდი. სუპერ გემრიელია. აი რავი. ასე ამ ბოლო დროს ხალხმა რას უფრო ისეთ რაღაცებს ჭამ, ხილს და რაღაცას, ტკბილს ნაკლებად ჭამ, ეტყობა. და ძალიან ტკბილი მეჩვენება. თორემ მურაბა და ჯემი უნდა იყოს საერთოდ ძალიან კბილი ყანაიას არ ინახება. ეს არის ძალიან საინტერესო კომბინაცია, ვაშლი და ჟოლო. ჟოლოს რატომ უფრო ხასხასას მოვ. მაგრამ კარგია, ეს ნიშნავს რომ ნაკლები აქვს. აჰ, აწახვი, ნაკლები აქვს საღებავები. კონსერვატების გარეშე ვაწერია და პალმის ზეთის გარეშე. ვაშლის გაცილებით მომწონს. თუმცა ციტრუსების უფრო მომეწონა. ანუ ციტრუსებს უფრო ბუნებრივი გემო აქვს. ვიდრე ამათ. თუმცა გემოვნების საკითხია. და ეს დაგვრჩა. ესეც ჯემია. შავი სმაროდინას ჯემი. სმაროდინა ქართულად როგორ ახალხო? აბა მიშველეთ, მომეხმარეთ. მომეხმარეთ, განმანათლეთ. არი ტიროფისო. ამეებს შენ არ ჭამდა, მე
ხაჭოს გაჭმევრო და მოვრჩები. ბევრი ხაჭო დამჩება აგერ. მე გავაკეთე, ახლა წინამ უნდა წაუმძღარიო, წინა თქმა. მე გავაკეთე 2 წლის წინ. ჟუალოს კონფიტური. კონფიტური აი ჩაჟელებული და 5 წუთი როა უნდა მარტო. დუღილი ეგა. ეგ გავაკეთე, ჟოლო და გავაკეთე შავის მაროძინა. და ჩემი შავის მაროძინა დიდად არ მომეწონა. ახლა ვნახოთ ეს თუ მომეწონება. საერთოდ სმაროძინა ისეთია, მაგალითად თუ იმას რა ქვია, მაგალითად ამას აქვს დამატებული ჟელატინი, ხო? ალუბალს. მაგალითად მე ვამატებ იმას კვიტინს, იგივე ჟელატინს, როცა ვაკეთებ ხოლმე ჯემს, ჯემს არა, კონფიტურს. 5 წუთი წამოდუღებით იმას ჟოლოს. მაგალითად სმაროძინას არ ჭირდება, იმიტომ რომ თვითონ აქვს რაღაც ნივთიერება, სახელი არ მახსოვს, რომელიც ძალიან ჟელევდება. და ანუ ვაფშე არაფერი გამიკეთებ, მაგრამ უცებ ჩაჟელევდა. ახლა ნახოთ ეს როგორია. ჩემს ეს ჯობია. ოღონდ ძალიან ტკბილია. ერთად ისაა, რომ ძალიან ტკბილია. მაგრამ მე ვარ მხრივ კაია. თხლა წაუსმევ პურზე, ტოსტზე. ვაფშე მაგარია, ცივა მინდებში, მაგრად გაასწორებს. იმედია გაძლევს ცივა მინდება, იმიტომ რომ ეხა იმდენი ხილია. ორგანიზმის რაღაცებს, თბილ ჩაის ანერტად ითხოვს, ხომ ცოტა გრილა მინდებში. აი ხაჭოს და იმენა როგორც იტყვიან ზედაკვდება რა. ხაჭოსთვის არის შექმნილი. და გემრიელი საუზმეებისთვის. მოკლედ ძალიან მიხარია ერთი რაღაცა. მე უთხარი მახეევის წარმომადგენლობას ეგეთი რაღაცა, რომ ვიტყვი მეთქი გულწრფელად ყველაფერს. გულწრფელად თქვი ყველაფერი. და ძალიან მიხარია, რომ პროდუქცია ძრამში იმედი არ გამიცრუა. ან შეიძლება რაღაც მეტად მომეწონა, რაღაც ნაკლებად, მაგრამ ეს მეტ ნაკლებობა ცხოვრებაში არის ყოველთვის. ჯამში ძალიან მომეწონა. ანუ მე მაგალითად სიამოვნებით ვიყიდი ამას. თუ ასეთ შეფუთვაში ვიშოვი, ასეთ შეფუთვაში ვიყიდი, იმიტომ რომ ჭიქა მომწონს ძალიან. ხო, ასევე ძალიან მომეწონა ეს. ვაპირებ, რომ გავაკეთო კაპკეიქები აუცილებლად და იმასთან ერთად მინდა რომ ჭამოთ მე და თქვენ და რაღაც აი, ნუ აი ძალიან მომეწონა. ეს ისე რა მომეწონა, მაგრამ შეიძლება იმის გამოა, რომ მე თვითონ მოხაშული, შესაძლებელი ზე არ მიყვას. შეიძლება ამის ბრალია, არ ვიცი. ამ ორიდან ეს მომეწონა უფრო მეტად, ორივე კარგი. აქაც ორივე კაია, მაგრამ ეს უფრო მომეწონა. აქაც ორივე კაია, მაგრამ ეს უფრო მომეწონა და ისე რაც ჩემი გაკეთებულს, არა, მარტყვის ეს არ ვაკეთებ, ხოლმე მიგზავნიან, ჩემი ნათლია მიგზავნის და აი უმაგრესი კულინარია, მაგრამ მაინც ჯოლოსი მირჩენია ხოლმე. ხო. რაც შეეხება მარმელადს, დიდად მე მარმელადი არ მიყვარს. რატომ? რა ცოტა სხვანაირი წარმომედგინა ეს მარმელადი. მაგრამ ანუ ჯამში არის სტანდარტული მარმელადი. ციტრუსოვანი გაცილებით მეტად მომეწონა. უფრო ბუნებრივი გემო აქვს ციტრუსების. აქ უფრო იგრძნობა ის დანამატების გემო. ნუ მე ციტრუსებისგან ძალიან ბევრად გადავიხარე, ხო? ოჯახის წევრსაც კითხავ აზრსა, აუცილებლად გაგიზიარებ. მოკლედ ასეთი იყო ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ. თუ გაგისინჯავთ პროდუქცია, დაწერეთ კომენტარებში აქედან რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ. ასევე თუ ამ ვიდეოს მერე გასინჯავთ, ეგეც დაწერეთ კომენტარებში, რომ ვიცოდე, ან რა გასინჯეთ, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ, დაემთხვა თუ არა თქვენი და ჩემი გემოვნება, იმიტომ რომ მაგალითად მიყვარს მე ერთ-ერთი სახეობის ყავა ძალიან და როცა თქვი მიყვარს მეთქი, ერთ-ერთმა გოგონამ გასინჯა და მითხრა, რომ ვაიმე საერთოდ არ მომეწონა და მე მეგონა, რომ ყველას უნდა მოეწონა ესეთი გემრიელია. მაგრამ მას მე მივხვდი, რომ შეიძლება რაღაცა იყოს კარგი, მაგრამ ადამიანს არ მოეწონოს და ეს არის ნორმა. ან უბრალოდ განსხვავდებოდეს გემოვნებები, გემოები, მაგალითად შეიძლება ვიღაცას ეს უფრო მოეწონოს და მე ეს უფრო. ანუ მაინტერესებს თქვენი აზრი, ვისაც გაქვთ გასინჯული. მე სადაც მინახია, იყიდება ლიდერ ფუდში, იყიდება ნიკორაში. როგორც მითხრეს, ფრესკოშიც იყიდება, გონი უნივერსამშიც არის. აქ ჩვენთან პატარა მაღაზია ერთი, ჩვეულებრივი და იქაც იყიდება.
ასე რომ თუ ყურადღებას გამახვილებთ, სავარაუდოდ ადვილად იპოვით. თუ მოგეწონებათ, გამიზიარებთ. თუ არ მოგეწონებათ, ეგეც გამიზიარებთ. მიყვარხართ წადით მწერებო. გარეთ ჯდომის ხიბლს ასენი აბუჭებენ. მიყვარხართ ძალიან, კოცნით გეხვევით და დროებით გემშვიდობებით. პაკა. გამოწერა არხის, არ დაგავიწყდეთ.